Heyo, ყმაწვილებო, იო. Heyo. იო. უგარა ხდება. აი, გაჩერა ჯერ და იმას. Heyo, ყმაწვილებო, მოგეთ ლეჩხუმიდან, აწუყე ცაგერში ვართ და ჩვენ მიზანია ავიდეთ ციხეზე. გამახე ციხე. აი, ციხე ჩანს პატარაზე. მოგეთ აი ესეთი კიბეებით ადის სულ გზა. ერთი სამი ციხე უნდა შევხვდეს რა, როგორც მინიმუმ. ნახეთ, სულ კლდი არის. იქით არის სვანეთი, იქით გზიდან, აქეთ გადადიხარ რაჭაში და 20 სანტიმეტრი ასე შემდეგ. ალბათ ავედით. ჯანსაღი ცხოვრება, ვარჯიში. დავიდა. არა. ჩვენ ეს შეგვიძლია არ ვიგლები. არანაირი დაღლა. წინ. ჩვენ ნახევარი ცარავს ვარ და უკვე ესეთი ხედი გვაქვს. აი აქ ქალაქია თუ რაც არის, ცაგერი არის, მუნიციპალიტეტი თუ რაიონი. იქ ჰესი არის. თუ აი იქით არის ჰესი. კონკრეტ კიდე მივდივართ. აგერ ნანგრევები არის. ნანგრევები აქეთ. ჩემი აზრით კოშკი იყო აქ. შენი აზრით? ეკლესია შეიძლება. უფრო კოშკი. წყალი. ლაპარაკი ამ, აი გაჩერდი. წყალი. ისადა. რავი. აქეთ გზები გაიყო და ერთი მარცხნივ კიბეები, მეორე მარჯვენა. აქ ისე ნაგავი უპრობლემოდ. ლიქსა ხო არა. აი ციხეები არის. ცაგერი მაგრამ მომეწონა, მაგრამ გაურემონტებია ცენტრი. ეგეთი რაღაც ზღორშიც ნახე, ძალიან ლამაზი იყო. მოგეთ მომწონს ეს პროექტები რა. ლაბირინთები არის, აქ კიდე ორი გზა მედის. მოი ჯერ აქეთას გავყვეთ და მერე იქითაც, აქ სანაგვეც არის ძალიან კაი. ანუ ის ნაგავი შეეძრო აქ ჩაიგდო იმხაცას. სანეთი თუ გამოჩდება აქედან. ჰოუ. აქ სიმაღლეზე ვართ. ეს სანეთი გზა. იქ რაღაც გამოქვაბულია, ნახე? აი ეს უკვე ხელოვნური გამოქვაბული არის. აი, ქავიყვითელი წითელი მიწარო. ეს მთა არის ხვამლის მთის გამოგრძელება. 15 კილომეტრზე ხვამლისა გადაჭიმული სიგრძეზე. სიგანეზე 7-ზე. მაინც ეს პატარა ინფორმაცია. აი ეს გონი უკვე სვანეთი არის. ზუსტად არ ვიცი. აგი შემოვართ და ავედით. ნახე ჩემი სუკლა. აი ეს კლდე რა ჩამოიგრეს. წაგვიღებს რა. გამოვიარეთ, ალბათ აი აქან ბილიკივით დავინახე და შეიძლება აქედან იყოს შესასვლელი, აი კლდეზე ასასვლელი რა. ნანგრევები გადარჩა რაღაც ციხე. და ეხლა აქეთ გავუყვებით კიდე რამე იქნა ვნახოთ და მერე უკანა გზაზე ყველგან შევივლით. მეორე კოშკი თუ ციხე აქ უკვე შევართ. გახსნილია შესასვლელთო. აი ამ ბიჭმა თქვა და ვარემ ხარ ჩავიაროთ. ვარემ ნახოთ რა, ერთხელ ჩავლაზე ყოლა. აი, აქ ნახო. ვარემ ერთიანად გვენახა უკანა გზაზე მეთქე ვიფიქრე. აბა ნახოთ აქ რა ხდება. ჩვენს არ გამოვიდა. აჰა. გონი კაია რა.
ახლა ახლა განათლება აქ და ეგეც ნახე. ოი მე არაირი შესაძლომი არის. დაიცა შეუძლებთ მე ჯერ არ შეძრო. შეუძრე? აუ სალი კლდია ეგრე. ნახეთ. პირდაპირ აი დამრად გადის კიბეები ეგ უკვე იქით ჩადის აქედან ჩადის ეგ კიბეები მგონი. ჩასასვლელია. აქედან ჩადის და აი მაგ გზაზე ჩადიხარ, ანუ ბოლომდე გამოუყევით. ამის იქით აღარ მიდის. აი იმ გზიდან უღელტეხილიდან რაჭაში გადადის გზა. ეხლა ვნახოთ სიმაღლე. 686 მეტრზე ვართ. არ არის მაღალი. შეუძლებთ ეხლა აქ რა ხდება. იმედია თავში არ დაგვეცემა რამე. აუ აქ რა კარგად აგრილა. მან და ყოფნას ხო ჯობია. მაყვალი და ლეღვია ესა. ხო ლეღვია ბიჭო. მაყვალი და ლუკა შემოვიდე? ხო. მაყვალი და ლეღვი გაეძრო. შემოვეტევი? კი. მოგეთ კაი რაღაცა არის. საგუშაგო. გავიდეთ. ისე გადი როგორ შემოხვედა. უკან. აქ უკან უნდა გახვიდე, ეგეთი მოძრაობის წესი. აუ. კუდუსუნი არა არტყავს ჩემსავით. აუ, არწელი. თავის არტყავს გადავარჩი. აბა. აი ესენი მიწერილები. შეხედი. აი ეს მიწერილები რა ვიცი. არ ვიცი. მაგარი კაცები არიან ყველა აი. ბრავო. აი ეს უკვე ახალი დიალესილია, ალბათ ეგრე არ ყოფილიყო დაიშლებოდა. ნახე რა მაგარ ადგილზეა აშენებული რა. ეხლა ვთქვათ გზაზე. აი აქ უკან უკვე ჩადიოდა ტრასაზე უშუალოდ. ეს პირველი ის სამი ციხე შეხვდა რა, ეგრეც უნდა ყოფილიყო. ერთი შეხვდა იქ პირველი ამოსასვლელში, მეორე ეს წვეტიანი რო ჩანს და ესეც მესამე იყო. რა შეიძლება ითქვას? ეხლა მივართ მეორე ციხეს ვნახავთ რა იყო და როგორ იყო. ის პირველისგან რავი არც არაფერი იყო დარჩენილი დანგერევის სახლსა გავდა. ვიზუალზე. ნახავთ. ეხლა მეორეზე ასროს ცდით. აი რო შეხედე. ვერტაინავე მოვიდნენ. დამღლელი არ იყო სიმართლე გითხრათ, რამდენადაც ცხელა და წყურვილი და სიცხე ერთიანად გთრგუნავს. ხო ეგრეა. აი დაგვეთანხმება გიო. ანუ წყალი იქონიეთ აქ თუმცა მხოლოდ წყაროები არ არის. იმიტომ რომ მთისწვერი არის აქ წყაროს რა უნდა. ვით არის კი არა და. ხვაბი ვით არის. ხვაბი. აქ რა ხდება რა. ნანგრევებია დანგრეულ ხეობაში. ეკლები. ლეჩხუმს მაყვალი არ უჭირს. აქ გზა არა დის. საოცარი მომწლები ყოველი. აუ, ნახე სადამო. თუ ჩავარდი დაინახოთ ვიდეოში. ვიჭო გზა ადის ავედი და ეგ არის რა. აუ. აუ. ვარიანტი რა, კლდეზე. კლდეზე ვდგევართ. აუ, რაღაც კაისუნები დგა. ამ ბალახების. არასწორი ტანსაცმელი მოცია. ბეგონა ბეტონის გზა მიდიოდა ყველგან, მარტო აი ამ ციხემდე მივიდა ბეტონის გზა. პირდაპირ შედიხარ მოვედით, აუ, ასლაღლი არის. ეს ყველაზე დიდი კოშკი იყო, ალბათ. ამისგან დარჩა ყველაზე დიდი. კოშკი კი ეს უკვე ციხე არის, აგე იქ მეორე კოშკი უერთდება. წინიდან გზა მოდისო. გიო გაგო გებინა გიო. მოიცა. საოცარი ხეში. არა, ბოდიოგებით. არა, აქ არ მინდა. აი, ხამოსო სარგიჩოთ არავის რა, იმიტომ რომ ან თავს მოიგროვთ,
ანუ ვერაფერს ვერ ანახავთ და. ეს ამასასველიო. აზრი არა. რატო ცხენის კლუსის ჩანს? ბიჭო, აქ მეთქი ეგ იქიდანაცა ჩანდა. მოკლედ ეს ამ ციხეს ან რაღაცა ის უნდა ვერც ხამშელი ვერ ამოვა. სულ იშლება. დიდი ალბათობით. დიდი ალბათობით აი ცოგი რო იყო თამოყრილი, ესე იყო თამოყრილი. მოკლედ არ გირჩევთ მან დასვას. აქ ციხემდე მისასვლელი გზა არის. რამაც ვერ დაგვაშინა, მაგრამ იმ ციხის დანგრევან დაგვაშინა. აი, თლიანი რომ გადმოგაწება. მაშინ რა თავის მოკლა არ გვინდოდა. რასაო, ჯემი. ანუ არ დავასულიყავ თავიდანვე რა რამდენიმე ხომ მოვაძრე. ამას დაუდექი, დიო. შეიძლება თიქ მიხვიდეთ, მაგრამ აქ არ გინდათ, მაინც ვერაფერს ვერ ნახავთ რა. რიკ. ეს ციხე ინგრევა, ძირი უკვე მოშლილი ქონდა. ხეხსადე იშლება. მოგეთ, აი, აქ არ მგონია თავის დროზე ესე კლდე ყოფილიყო. ჩვეულებრივი მისასვლელი მგონია და ისე რა მეწყრები რა იყო, თელი ამბები. წყალმა ჩარეცა და ასე შემდეგ რა. ეს ბუნებრივი ფაქტორი არის. შვიდობით ჩამოვედით. ყველანი ცოცხლები ვართ, უნელები. ის ხო საერთოდ ჩამოგურდა, არ ვიცი, მაგრამ ალბათ სტრიქით ხარს ემთო. ო, აი მithumetes მაგიტო არ გინათ ასე რომ ქვები სივა და შეიძლება ვიღაცა დაეცეს. ჩამოვედით, თო. ასე ხარ. ჯერასფერს დამეღარა ფეხები კი არა, ჩამოსას უფრო დამეღარა ფეხები ვიდრე ასფერს. მაშინ ეს მან ჩახვიდე გიჟივით და ერი დაეჯახები ამას და გადაყრი. მანქანები და შეიძლება მანქანის ხმაურმა შეგაწუხოთ, მაგრამ ეგ არაფერი. ეგრე ფიქრობ? კი, თავარია რას გეუბნებით. მოგეთ, ეხლა კონკრეტულად ამაზე რო ვთქვათ, წყალი იქონიეთ თუ დღია ხართ. ზაფხულში მithumetes ძალიან ხელსუსილები ვართ. ამიტომ წყალსაც უნდა რომ ორგანიზმმა წყალი მიიღოს რა. ეგ შეიძლება დამღლელ ფაქტორად მოგეშველოთ, მაგრამ ისე დამღლელი არ არის. დაისვენებთ ის სიახლოვე ყველა ვარიანტში. კიდე ეხლა შევაჯამოთ მთლიანი ლეჩხუმი რა. იდი აბა შეაჯამოთ. ჩემი აზრით ლეჩხუმი მთელ საქართველოში არის ერთ-ერთი ყველაზე უცნობი ადგილი. ანუ მოუჩენელი? არა, უცნობი. შეუსწავლელი. ანუ რო კითხო ნებისმიერ ქართველს ლეჩხუმი რა არისო, შეიძლება ვერ გიპასუხოს. ხო მიხვდით არა თქვენს გექნებათ ეს სიტუაცია. ანუ ვინც იცის ეს ეგონება ან იმერეთი ან რაჭა. ანუ პატარა კრუ არის, მაგის გამო ალბათ ესეთი რაღაც ხდება. შეიძლება. კიდე რასაც დავაკვირდი, საჭმელების კულტურა რაც არის. როგორც დავაკვირდი, არის იმერულის და რაჭულის ნაზავი. ლორი აქაც იციან, ხაჭაპური, ლობიანი, ეგეთები იციან. კიდე რა უნდა ვთქვა, ისევე როგორც საქართველოს საკუთხეებს, ლეჩხუმსაც ერთი მოსვლით ვერ ნახავ. ხოდა ჩვენ ამას კიდე ვიწოვით. ჯერ ნახეთ ზედაპირულად რაც შეიძლება და გვენახა. აი ეს სამი ადგილი ვნახეთ. მცველი ციხეები ვნახეთ, იქვე სოფელში ჩანჩქერი ვნახეთ. ხვამლის მთის დასაწყისი ვნახეთ. მთელი ღირსება ეგ არის და ეგეც რა ვნახეთ, არაფერი ფაქტიურად რა, მაგრამ ძალიან მაგარი იყო რაც ვნახეთ. ძალიან მაგარი იყო მართლა. კიდე ეფექტი იმას აქვს, რომ 500 მეტრიდან ამდიხარ პირდაპირ ეგრევე 2000 მეტრზე და აი კიდე ცალკე ეფექტს აძლევს. ცალკე ეფექტი რაჭხასაც აქვს, ერთ ნაბიჯში 15 გრადუსი, მეორე ნაბიჯში 40 გრადუსი. აი ბილიკი არის. ჩაცდები ოდნავ და ყინავს. ყინავს, ჟაკეტი ჩავიცვი. ნახავთ კიდევ ვიდეოში იქნება წესი და რიგი. მithumetes ამ სიცხიდან რო ჩადიხარ, ეგრევე სიცივე. ეგ მაგარი გასაგრილებელი ადგილია. ჩვენ რეკომენდაცია ლეჩხუმი რო ნახოთ და შეაფასოთ რა. გი. რა. დღეს ცაგერზეც თქვი და ძალიან ლამაზი იყო. დღეს ამით ჩვენი ლეჩხუმში მოგზაურობა დასრულდა. თუმცა საბოლოოდ არ ვემშვიდობებით, აქ კიდე ჩამოვართ ყველა ვარიანტში. კი, აი იქ დაგანახეთ გამოქვაბული. ყველა ვარიანტში და ვეცდებით ყველა გამოქვაბულში შევიდეთ. კი. მთელი აღჭურვილობით და რამით. რაღაცეები გვექნება უკვე. იმ ციხეზე აღარა ვართ. ნახეთ შევაფასეთ, უკვე ვიცით რა გველოდება. აღჭურვილობაც გვექნება რაღაც მხრივ და უკვე მზად ჩამოვაკითხავ ჩემლექში რა. იდუმა. მოკლედ. დიდი მადლობა რომ გვიყურებდით. აქამდე თან ბოლომდე ძალიან დიდი მადლობა მოკლედ ყოველივე თქვენგანს. გამოიწერეთ, დაალაიქეთ
გამოყვევით Instagram-ზე, TikTok-ზე და ასე შემდეგ. მოკლედ, ლეჩხუმი ამით დასრულდა, როგორც ვთქვით, სეღან და შეხვდებით ბათუმში. შემოვიაროთ იგიც. აბა გამოყვევით და გულშემატკივრად. არა, გულშემატკივრად. ვიყურეთ. დროებით შეხვდებით შემდეგ ვიდეოში. აბა ჰეი. ძალა ერთად. ამ წუთას ვიმყოფებით ცაგერში, რომელიც ეკუთვნის ლეჩხუმს. თუმცა მე ლეჩხუმის დაყრა არ ვიცი არსებობს თუ არა. ამიტომ დაუკრავ სვანურს. აი აქ ვარ 18 კილომეტრში. ეგ თქვი მეც თუ არ გესმის. ეს არის გაწმენდის სამუშაოები. თუ ერთი დაიდო. დორბელი გავიგეს? დორბლები გადის. ეხლა რაღაცები არ ვთქვა, რაღაცები, მაგრამ მე იგეთები არ ვიცი.